მოგესალმებით მეგობრებო, დღეს არის 31 მაისი 2025 წელი, მე თანხმებით ხომ ალბათ? დიახ და ჩვენ მივდივართ. ჩვენ მივდივართ რაჭაში. ექსკურსიაზე ორ დღიანში. მოგესალმებით მეგობრებო, ეხლა მივდივართ რაჭაში, ეს არის ნომერ მეორე ექსკურსია ორ დღიანზე. აუცილებლად დაალაიქეთ, დაასუბსკრაიბეთ და დააკომენტარეთ თქვენი აზრი. იმედია და გააზიარეთ ეს ვიდეო. უეჭველი, იმედია წინა ექსკურსიასავით წვისდეც არ იქნება მეორე დღეს. ზარი გაააქტიურეთ და შემდეგ ზარით გაააქტიურეთ იასნია. მოგესალმებით მეგობრებო, ეხლა მე ვარ რიგით, მე მგონი მესამე ადამიანი, ვინც ამ დიდებული მიკროფონით იღებს. ახლა ჩვენ, როგორც მოგახსენეს, მივდივართ რაჭაში. ჯერჯერობით, რასაც ვაკეთებთ გზაში, ის არის, რომ დავუკავშიროთ, რა ქვია ამას? რა ქვია ამას? დინამიკი. ორი თუ სამი დინამიკი გვაქვს და ვერც ეს ვერ ვუკავშირებთ და მხოლოდ ჩვენით მღერით. ასე რომ მომავალში შემოგთავაზებთ მხოლოდ ჩვენით შესრულებულ სიმღერებს. მეხუთე ან მეექვსე ადამიანი, რომელიც ამ დინამიკით გემსახურებათ. დაჩი და ეკამ ძალიან სრულყოფილად ისაუბრეს ექსკურსიაზეც და ზოგადად ყველაფერზე, ამიტომაც მე არაფერი არ დამრჩა სასაუბრო. ერთს ჩემს კლასელებს ვუსურვებდი, რომ კარგი დრო გაატარონ. მე 11 ა კლასს გაუმარ ჯოს! გაუმარ ჯოს! დილიშვიცარიას თუ წამოვედით, მე ვრჩები რა. ავტაქსი წამოვალ. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ხო, ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ვიღაცა დილიშვიცარიაზე არ წამოვიდე. ოპა! ერთებით. გამარჯობათ მეგობრებო, ეს ქურდული სიმღერები მე ჩავრთე. სხვა არ ვიცოდი რა ჩავრთე. დიახ, რადგან ჩემი დინამიკია, რასაც მინდა იმას ჩავთავ, ნახვამდის. დღეს ჩვენ მივდივართ რაჭაში, როგორც უკვე მოგახსენეს. დინამიკები ბლომად არის, კარტი ბლომად არის, ბამბიკ გვაქვს, უნდა დავლიოთ ვჭამოთ, ვიგურავოთ ბოლომდე დავაი. ეხა გადავცემ მეგობრებო, იმედია მშვიდობიანად დასრულდება ყველაფერი, კარგად დავლიოთ, კარგად ვჭამოთ, კარგად გავერთოთ, ბოლო ექსკურსიაა და მოდი შევირგოთ ჩემო კლასელებო. გენაცვალეთ, მიყვარხართ გულში, გენაცვალეთ თქვენი ქედა თობურია. გამარჯობა. გისმენთ. ძალიან კაი ექსკურსია იქნება მჯერა. მართლა. არ უნდა დავლიო უბრალოდ, აღარ არსო, კუჩზე პრობლემები მაქვს. გამარჯობა, გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო, ძალიან სჭირდებათ ამ ხალხს დახმარება. მივეხმაროთ ხალხო, გეხვეწებით. შენც თქვი? მართლას ამბობს, გვეთანხმები რაც ყველაფერს გაუსახკარავს ყოველთვის ვეხმარები. ძალიან პატივისცემულები ვარ და გეთანხმები. ძალიან დიდი მოლოდინები გვაქვს. ყველაფერმა კარგად უნდა ჩაიაროს და ბევრი უნდა დავლიოთ. დიდი მადლობა ყველასთვის. ძალიან ბევრი. ეს ჯერ არავის არ უთქვა. რა თქმა უნდა, კარგად, მთელი ღამე. ვეთანხმები, ვეთანხმები. მეგობრებო. ბევრი უნდა დავლიოთ და ღამე უნდა კარგად უნდა გავაცვენოთ. თანამღები მოგესალმებით. ჩემ კლასს ვუსურვებ წარმატებულ გზას. კიდე რა შემიძლია ვთქვა? ბევრი ვსვათ და ბევრი ვჭამოთ. თუ დრო დაგვრჩა? მე მოშავოთ. იო. გულით იცხოვრე და იპოვე გზა, სხვების აზრი შენ არ დასჭირდება, შენ რას გეკუთვნის ის. წავა, გამარჯვება შენი ნაწილია. შრომა მართალია, გულს ენდობი. Follow your heart and love is your key. გემოვნებას როცა წაწყდები, არ დანებდე, ვიცი არ დანებდე. აბა როდის თუ სწორედ აზარია გესმის და ვერ გავუმუხტი სიტუაცია აი ამათ ვიცოდი ეს არ შევიცოდე დამიჯდე შავახუტე შენ კიდე გოგო არ დაგინახო ხმაკაცე მაგასთან მაგის ძმა. კამჩი უტოვდი, მაგრამ რომ მივდიხარ თავზე მე მაშინ შემიყვარდი პირველად რომ თავზე მე და ფიტას ვეღარ გამიხსნიან ისევ თუ გადამეკეტა არგლევასება ძაღლი თუ არ შეუძლია ყეფა მუღამს ვერ უჭერ ვერავისთვის პატროლში გარეკა უკვე გოგო არ ცეცვასთან ვიზა მაფისება თავზე გაწიე ხელები და ამოძრავე კეფა თუ მაშობ მაშინ რაღაც ბავშვო შენ ნაღდი თემა გინდა გადააგდე სათამაშო თუ აშრობ მეც დაგიფასებ ნაშრომს გაგვისწორა ბიჭებს და ძვირი არ დაგვიფასებ უნაგე აჭრე ჩაჭრე 300 ვაჟის დედაი 300 წელი გავარდა 300 ვაჟის სამშობლოს შველავინა 300 ვაჟის სამშობლოს შემამტვრევი ხო ასმიათები ხარ ნამდვილი. სიყვარულის პერები ცალკე წავიდა. სეი. დათო ჰაერშია. ანუ ჰაერში უფრო იატაკზე. ეხლა ჩვენ ვართ რიკოჩი, ტელეფონი არ ჩვენს და გვპასუხებს. რო იყო მე არა. ჩემი დედა წოლი ადგილი და მე ნახეთ როგორ წავალ. ანუ ყველა მაგრად წავს. ჯერ დათო არის ყველაზე მაგარ პოზიციაში, ანუ ეს რა არის? მე ეკა, რომელსაც კარგი ადგილი დაუთმე. ეს იზი არის, რომელიც ჩემი წავს, იქ მიწვა, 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 ერთ დროს ჩაახროს რა მე მგონი ვარ რაღაცა. აი, აბა ყველა არის საჭირო. რა უფრო რა დაჩიზეთ ეს ერთი წლის შემდეგ ისევ ველეში ვიყიდეთ ისევ კარამელის ნაყინი. უბრალოდ უფრო დიდი ზომის. Hello people. ჩვენ ახლა ვართ საკვებ რომელიც ძალიან ლამაზია. შეიძლება. არა. Cheers. ესე იგი მეგობრებო, მშობლები იტყვიან, რომ ჩვენო ბავშვები მოგვყავს ექსკურსიაზე ორ დღიანზე, არ გვინდაო ჩვენო ვიღლებითო და გახედეთ. ერთ ამბავში არიან. ჩვენ წაგვართვეს. რა ქვია ის? დინამიკი, თავისუფლება, ყველაფერი წაგვართვეს და მერე გვეუბნებიან, რომ თქვენო რატო ხართო ეგრეო მოწყენილებიო, ანუ დინამიკი აღარ გვაქვს. დათო, შენ რას ფიქრობ? ნამდვილად არ მეჭაშნიკება ეს ყველაფერი, შეშფოთებული ვარ ამ ფაქტით აი კიდე დანარჩენი არ ჯდება, აი. რასაც არ ჯდება. დათოს დედა არ ჯდება. აი გახედეთ, აი პროსტა დაანახეთ რა. აი ესე შვება ხელებს რა, არ არ ძალიან ცუდად ვარ. არ მესმის მე ეგ არა, აი ძალიან შეშფოთებული. დათოს არ ეჭაშნიკება. თქვენ რას ფიქრობთ? რას იტყოდით ამ თემაზე? რა თემაზე? რას აკეთებენ? აი მე მაგარი გულავია. გულავია ქედზე წაიღეს. ერთობიან და ნახე იქეთ რა ხდება. მაგას რო თავი დავანებოთ, მიგვატოვეს ანუ. მიგვატოვეს ანუ მარტო ჩვენ ვართ აქ. წამოდი, წავიდეთ. შეშა არა. შეშა. ანუ როგორია ცხოვრება, როდესაც გოგოებს მარტობაში უნდა შენთან მოსვლა, როდესაც საჭმელი გაქვს. მაგონებს რა. მუსიკას მაგონებს, აი ისა, ყველა გოგო შენთან უნდა, ხო აზი ხარ რა? ხო, ძალიან ცუდი გრძნობა არის, რომ აი საჭმელზე იყიდებიან. აი კიდე ერთი მოვიდა. საჭმელზე იყიდებიან. სულ ჩემი აზრით სულ უნდა ჭამდე დათო. მე? მიკროფონი. მეგობრებო, მშობლებმა თქვენს ბავშვები წაუღონთ ექსკურსიაზე, მეგობრებს დააგროვებენ და გაერთობიანო. ჩვენ ჯერ ერთი უკვე რა ხდება? ჩვენ ჩემო მხედე. ჩვენ ჯერ მოგონება არ გქონია. რაც მოვდივართ, მოგონება ჯერ არ მქონია. ერთადერთი მოგონება რაც იყო ნაყინი ვიყიდეთ ტუალეტში შევედრით. მოჩვენე. დათო ავაწითლე. ცოტა მეც დავიწითლდი. მე გამისინდა. Me dance with me up, with me down. Dance with me, make me move like a freak. It's the sex of beat, make me dance with me up, with me down. Dance with make me move. დათოს. დათო ცუდად ხო არ? მალეა ხო არა. ხო, მალეა ვაიმე რა კაია ბედნიერება. გავიჭრიტე. დათოს ეშინია ცოტა. არა, არ ეშინია, ცუდად ხვდება გზაში. ქეთა უყურებს მაგის ვიდეოს, სადაც ამბობს, რომ რომელი ფილტვი აწება რომლის? არა, ცუდადაც ვარ და მეშინია კიდევ ცოტა უკვე. გავდივარ ცხრა ჯვარზე, მაგრამ დათოს ეშინია. ცხოვრებაში არ ამოვალ, ანუ აქ არ გიხარ უკვე. მიყვავს. ამის გარდა. რა რთულია ცხოვრება ხო? ხო ცუდად ნუ. დათო ეგრე ძალიან გეშინია? არ მეშინია ძმა ცუდად ვარ. მე არ მეშინია. რატო ხარ ცუდად? ეს არის სალოცავი რა. როცა ეკლესიაში მივდივარ ხოლმე ან რაღაც ცუდი გზები ვარ ხოლმე. საერთოდ არ მეშინია ხალხო. აი მეშინია და ირბინი მიდი. მე მეორეჯერ მოვდივარ რა. ნუ კადაი და რატო ეშინია ამას? რა გიხარი? ესე იგი, სამანქანე გზა ფეხით ამოვიარეთ და ეხლა გავიგეთ. ავედი და მოდით. რომ ეს რა ქვია, შეიძლებოდა მანქანით ასვლა. ამიტომ ეხლა ვურეკავთ ჩვენს მძღოლს, რომელმაც მოგვატყუა, იმიტომ რომ ზარმაცია. აი, ურეკავს გოჩა. ჩვენ დავსხედით აქ. წავედით. აი ეს ჩვენი ასასვლელი. მთელი შენ დაგინახო. კარგა ის რომ ბანზე მოჯექით რა ძმა. აუ რაღაც ძალიან დამიბერა, მე არ მოვდივარ. საკაიფო. მე რატო გამწიფნავენ? ერთი, ერთი, სამი. ჩვენ ასე. აბა დაღლილები ვართო. კაი, რა ეტყობათ ამათ დაღლილობის? რაჭაში, ვაჟას შემოქმედებიდან მთებში ბუნება. რადგან ვაჟა განსაკუთრებულად გრძნობდა მთების თვითონ, ანუ ძალიან უყვარდა. დეკამ და ღუიამ შეამკერა. სულიერ 7 სწავლობდა ეს ამ მთებში. დიახ, აქ არის დეკა და ღუია. დიახ, აი, აი. რომლის რძითაც იკვებებოდა ბატონი ვაჟა. დიახ, დიახ. დიახ. თქვენ თუ დააკვირდებით, აი ამ ფურცელზე წერია ვაჟ. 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 დიახ. როგორც ხედავთ, ხო, ბუნებამ გაანადგურა. ეს ყველაფერი, ეხა გავაკეთებ ლირიკულ გადახვევას და ეს ყველაფერი იმას გულისხმობს, რომ ეს ყველაფერი იმას გულისხმობს, რომ ბუნება შეიგრძნობს ვაჟას. ასევე იმას, რომ თვითონ ამ ბუნებაში რო ავდივართ, ანუ იგრძნობა ვაჟას თვითონ ანუ ადამიანო პიროვნულობა, იმიტომ რომ აქ ყველაფერში ვაჟა ჩანს. ეხლა თქვენ თუ გაიხადებ, შეიძლება ხე დაინახოთ, მაგრამ ე შეიძლება ხე დაინახოთ, მაგრამ აქ ვაჟას სახეა. აი ეს თვითონ ხე დაინახე, ეს არის ვაჟას არა, შენ ცდები, აი ამ შემთხვევაში ცდები. იქ სტადიონს ხომ ხედავთ? დიახ. მოპირკეთებული კი, აი, მან ვაჟამ გაიარა ზუსტად ეგ მონიშნა, ტოჩკა. დიახ. და გააკეთეს. ეხა აი ამას თუ კარგად დააკვირდებით თქვენ ყველანი, დაინახავთ ვაჟას ამოტვიფრულ სახეს. სად? აი ყველგან. აი იქ წყალს ხო ხედავთ? მან მაგ წყალიდან დაულევია. სულ მინიმუმ. რაჭაში ვარ? მაქსიმუმ უბანავია. მეგობრებო, ყოფი და არავინ არ ვიცით, იმიტომ რომ აქამდე ამოვედით როგორც იქნა, უცხოებს ამოვყევით, მაგრამ კიდე კაი ამოგვიყვანეს. ისი თუ ამოვიდა არ შეძლებენ. ეხლა უკვე ტყეში გამოვედით, ძლივს ამოვაღწიეთ. მოდი ხეზე. დავწერთ. ამოვედით. მაგრამ დედაჩემი მაინც უკან დამრჩა. ხო არ დაიღალეთ? არა. საერთოდ. არც მე. და იქ არიან ჩვენები. და იქ უნდა ავიდეთ. აი იქ. მე იქ აი ელამი ვარ, იქ რა მინდა რაღაც ხროვას ვუღებთ. ამოვედით.. მოგესალმებით მეგობრებო. ეხლა ჩვენ ვართ ნიკორწმინდაში. ვიყავით 9 ჯვარზე. ძალიან დავიღალეთ იქ. და იმიტომ არ გადამიღია არაფერი. ძალიან დავიღალეთ, მაგრამ ძალიან მსიამოვნებთ, იმიტომ რომ ულამაზესი ხედი იყო. ვიყავით შაორზე, სადაც მოიცა გოგო ეკლესიაში. ოკეი. ფლიკ ფლიკ. აი, ყინულების გარეშე ცივ წყალში ჩავასვლა დავლებთ რა. ეხა ჩვენ ვჯობთ. ცივ ყავას როგორ დავლევთ, როცა ყინულები არ გვაქვს? What can we do? There is nothing we I can think there will not be any ice. მოდი რა ვიყიდოთ. ჩვენ მივიდივართ სახლის გზაზე და მაღაზიაში შევედით, ეკლესიიდან რომ გამოვედით. და ეხლა გეტყვით რა ვიყიდეთ. ესეთი რაღაც კრანჩიო და ეს კაფსა, რომელიც არის ჩემი ერთ-ერთი საყვარელი წვენი. ეკა მას ეგენი. არა, ეკა მეკეტა ეს კრანჩი და ყველა ყავით. ეხლა გავსიჯავ. ოკეი, გავსიჯავ ამას. რა სუნი აქვს? იმის სუნი აქვს, რომ ვიყიდავ ხოლმე. ჩემი საყვარელი იქნა. მე აი ის არ მგონს ყველა ყავის გასიჯული. აი ერთი არის ამას. როგორ? აუ, რატო ავიღე? ეხლა გავაკეთო ასოებზე. მეგობრებო, ეხლა ჩამოვედით ავტობუსიდან და უნდა ვნახოთ სახლი. მსხვილი მაქვს დამწვარი. ყველას დამწვარი გვაქვს. აბა გაშავა. არა, მანდ არა. სხვიზე დამალაგე. რომლებიც სახლში, სადაც ჩვენ იცინებენ. მე მგონი სახეზე მეტყობა ხო, როგორი აღფრთოვანებული ვარ და მეც. სანამ რამე ცუდს ვიტყვი, ჯობია სხვასთან გადახვიდე. უკომენტაროდ დავტოვოთ ჯობია. მე არა ჯერჯერობით. ანუ ხო ხვდებით ხალხო რა დღეში ვართ? ჯერ არ ვნახავთ სახლი. არ გამიკეთებია ეგ ყველაფერი. მოდი არც ანახოს რიცხვილი. უფსთ. აბა ნუ რო ყოფილიყო კარგი და დამებანა, უფრო წყალში გასყოდე ეს გაიწირე წყალში გასყოდე. თქვენ? ვერ ვიხედევი. კარგია მეგობრებო, კარგი. ის შეგვხვდა. ოთახი, მშვენიერი, ნიჩიო რა გადავიტანთ ერთ ღამეს. ეხა თქვენი აზრი დააფიქსირეთ. საკაიფოდ დავიწვი მეგობრებო, აი აქ, აი აქ და აი აქ. ხო, დიდი ამბავია. ანუ ჯერ კარგად ვარ, არ მშია არაფერი. სახლი, რავი, კარგად ვწევართ, აგერ გოგოები კარგად ვწევართ და მარი. მე გავგიჟდი, მე ძალიან მომეწონა. შენ რას ფიქრობ სახლზე? ძალიან კარგი სახლი არის, წინანდელთან შედარებით საწოლზე ვიწვევი ახლა და გვერდზე 10 კაცი არ მეყოლება. სანამ ერთ პატარა ოთახში ხარ და კლასთან ერთად ვერ იქნები. არა უშავს, მეგობრებთან ერთად მაინც ვიქნები. დაბალო. დავიწყო? ესე იგი. ძაღლი! ერთ ოთახში ერთი 10 საწოლია. მივესალმები მაგ ფაქტს, საწოლებზე რას ფიქრობ? ოთახებზე. სიმართლე ვთქვა თუ მოვიტყუო? სიმართლე. ძალიან სასტიკად არ მომწონს, იმიტომ ადგილი არ შემხვდა. რავი, მე მაგარი საწოლი შემხვდა, აი ამისი არ ვიცი. ხო, ანუ მე ანუ ამასთან უნდა დავიძინო, არა, ანუ მესთან უნდა დავიძინო, ან გარცვნა მომიწევს. უშოვით რამეს, ხო, ძმაკაცები ტყუილა ხო არ ვართ, არა? ხო, დიდ საბადზე გავაგარეთ. მეგობრებო, ჩვენ ვართ სულ სხვა ადგილას. კაი, დავამთვებ და ვეტყვი. ამას ვაშენებთ. დაგვასპონსორეთ, რომ გავაშენებთ. მეგობრებო, ეს არის ჩვენი შეხვედრის ადგილი. და აქ შევხვდებით გოგონები და ბიჭები, რადგან ჩვენ იქით ვართ და ისინი ჩვენ ზემოთ ვართ. აი ისინი კი აი აქეთ არიან ზუსტად მეგობრებო და ჩვენ არ გვაწყობს ეს, იმიტომ რომ სულ სხვადასხვაგან. მეგობრებო, ეხლა მივდივართ, რომ ვნახოთ ბიჭების ოთახი. და ამით დავიწყებ სახლის ტურს. გაიწიეთ! მობრძანდით. ჩემი ფეხი არ იყოს აქ. ეს არის კოლონია რა. ეს ანტიხაკია ბავშვების კოლონია. აუ, ფეხი! რატო კაი ცუდად გახდა? და ეს იყო ზის მეორე როა. აა ლიზა, ლიზა. მადონა კოიძე დამიძახეს. ეს არის მეგობრებო, ეს რა ვითარება? მეგობრებო,. No comment. შაკო. რას ფიქრობ სახლზე? მე კომფორტულად ვარ, სხვა მიდარდოს რა. ვაუ. მადლობა. ვა ვა ვა. ჩემი ჩუსტები. გინდათ დედა გინდათ? გავაპო გინდათ? არა. ბატონო კოიძე წავიდა. ბოდიში მოიხადეთ. ბოდიში მოიხადეთ. ბატონო კოიძე მისულადეთ. რა არის, გადი ვა. მადონა კოიძე! სუფთა! მადონა კოიძე ხო? გავბრძანდით რა თუ შეიძლება რა, გექოწება. გავბრძანდით ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. გამომაგდეს. მეგობრებო, ეხლა უნდა გავაკეთო ჰაუს ტური, ოღონდ მეც პირველად ვნახულობ. წავედით. წავედით. ესე იგი, აქ არის ესეთი ეზო, სადაც ეს არის ეზო. იქით მეგობრებო, ეს არის ეზო. აქ სხედან ჩვენი ქალბატონები. აქ ეს, რა ვიცი, ბელუქსის დრო ხო? ეს არ არის. აქეთ წავიდეთ. აქეთ წავიდეთ. აქეთ კიდევ სხედან ქალბატონები. კარგი ეზოა, მომწონს. წავედით. ნახეთ რა ლამაზი ყვავილებია. დავაფიქსირო, აი, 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 ლამაზი ყვავილები. არა, ლიძი, შენ ხარ ლამაზი ყვავილი. აა, ხო, მე. ეზო. ლამაზი ყვავილები. ეზო. აქ ფლირტს აქვს მეგობრებო ადგილი. დიახ, მეგობრებო, ცოტა შორიდან. შორიდან ხარ ნუ ერთი წამით, ერთი წამით. ინტერვიუ. დიახ. ერთი წამით, ერთი წამით. დიახ, ალბათ. რას ფიქრობთ სახლზე? არის რა. არ თუ არ ეს ვინ აარჩია ეს სახლი? ვინ აარჩია ეს სახლი? ვინ აარჩია არ ვიცი. ჩვენმა ფინანსურმა მდგომარეობამ. ნახვამდის, ნახვამდის. ხო, ანუ გარეთაც გაგახედებთ. ანუ 25 ლარისას ახლა მეც რას ველოდი? გარეთაც გაგახედებთ. ნახეთ ყვითელი მანქანა. ნახეთ ყვითელი მანქანა. არ დამარტყა დაგერხვა. როგორ? კი, აქ შემოვიდა. რა? პატარა ძაღლი. როდის ნახეთ? ოღონდ ეხლა არ ვიცი სად არის, მაგრამ ამ ეზოში იყო. კარგი, ჩუსტი გომძრო. კარგი მეგობრებო, ესე იგი. აქ ჩუსტი. აქ. ამაში ჩუსტი. წავედით. მაგაზე 10 ჯერ დიდი ფეხი მაქვს. რას ვიზომთ? ეს არის ეზო? ეს შლანგია. ძაღლი არ უნდოდა. აი ძაღლი, აი ძაღლი უკაცრავად. შეგეძებენ ბიჭო. მოდი, მოდი. აქ არის, აქ დავიდი. მოთხარ. მეგობრებო, ძაღლიც კი შემოიპარა ჩვენთან, ისეთი კარგი აურა შემოვიტანეთ ამ სახლში. და ეზო. დიახ, დიახ. აქ გვაქვს ბუჩქ. და ძაღლი, დიახ. აქ ვერ გავალთ? პურმარილი, რომელსაც ჩვენ ხუთვარსკვლავიანი ეს აიღე, ისე ისაუბრე. აა, დიახ, დიახ. აქ არის ჩვენი აქ დიახ, ოი, დიახ, დიახ. ხო. მიკროფონი. ეს არის ბოძი. აუ, კაი ადგილი ვერ ვლახე, მოდი აქ დადექ. და დღეს ჩვენ ვიცეკვებთ ბოძს. დავი და ტრიალდი. ჩვენ ვაპოვნინეთ, მომშვერთ. დიახ. ჩვენ ვაპოვნინეთ ძაღლი. დიახ. აა ადამიანები ვართ. დიახ, ეხლა მიკროფონს გადავცემ ვლოგერ თეკოს. Yes. Yes. ეხლა ჩვენ ავდივართ მეორე სართულზე, სადაც არის ბევრი ოთახები და ბევრი საწოლები და იმას გაჩვენებთ. კამერავუმენი დაიღალა. Oh my god! ავდივართ ეხლა მეორე სართულზე. მეორე სართული. ისაუბრე ცოტა, ცოტა ხარ. ახლა ჩვენ შევდივართ მეორე სართულზე, სადაც არის ბევრი ოთახები. Let's go. მიბრძანდით. მობრძანდით, მობრძანდით. მადლობა. მოგესალმებით. მოგესალმებით. ესე იგი, დაუგაგუნა ჯერ. ბოდიში, ბოდიში გამარჯობა. ეს არის მეგობრებო პირველი ბოდიში. უკაცრავად, უკაცრავად. ეს არის პირველი ოთახი. თქვენ არ გამოგაჩენთ? თქვენ არ გამოგაჩენთ. აა ეზო წაგვექცა. მას ერთი წუთით. ინტერვიუ, ინტერვიუ. მას რას ფიქრობთ სახლზე? რა ვიცი, კმაყოფილი ვარ. მთავარია რომ მოვისვენოთ და ეს საღამო გავატაროთ ნორმალურად. პირველად მოთხოვნილებებს აკმაყოფილებს. ასე რომ კმაყოფილი ვარ. პირველადაც კი. მეორე და მესამეც. მადლობა მას. მეორე ოთახი კი. მეგობრებო, ესე ვიჭრები სხვის ოთახებში. ეს არის მეორე ოთახი, მეორე სართულზე, ბოდიში. უკაცრავად. წამოდი. ეს ცალკე რატო გამო? ეხლა მეგობრებო, ჩვენ შევდივართ გოგონების ოთახში. ეს არის ჩვენი slay room. ანუ გადამღებ, მე რატო არ მეგობრებო. ხო. ესე იგი, მომისმინეთ, ეს არის გოგონების ოთახი, სადაც არის 1 2 3 4 5 6 7 ოთახი, საწოლი და ეზო ისაუბრებს. თავისი უნდა მომიწყინო. ბოდიში. 1 2 3 კატ! მეგობრებო, ხალხს ესეც არ აქვს. ფიქრობ, შემადლობელი უნდა იყო. ამიტომაც მოდი, ერთად ყოფნით გავიტანოთ ეს დღე. მეგობრებო, ვიცი სახლი დაგათვალიერებენ ეს უკვე. მე არ მომწონს ეს სახლი პირდაპირ ვიტყვი, ვინმეს ვერ. წამოდი. წამოდი ჩავიდეთ, მე წამოდი. მე. უნდა დავათვალიერებინოთ. კარგი. აბა სად არ იყავი მითხარი? გოგო, ამ ოთახებში აღარ ვყოფილვარ. აქ შედი, გააკაკუნე. გოგო, ყველა გარეთ იყო და მაგიტო აღარ. ანუ ეს ესეთი ოთახია, დიდად განსხვავებულია არაფერი. დიახ. იმიტომ რომ ყველგან უბრალოდ ოთახები დგას, ოთახები კი არა, საწოლები დგას. ოთახები დგას. ხო, აქეთ ეს რავი, ეს უნივერსალური ოთახია, რომელსაც კარები არ აქვს. ოი, ბოდიში. აქეთ წავიდეთ. ბოდიში, მე ცუდი კამერა. ფოთიში, მიკროფონი გაგვივარდა. აქეთ გავდივართ ვერანდაზე. დიახ, ეს არის ესეთი ხედი გვაქვს. აქ შეგიძლიათ სახურავზე ჩასიალდეთ ისე მოკლედ. ძალიან ლამაზად. მავალ, მავალ. კი, მავალთ ჩვენ. არ არის პრობლემა, მაგი. აქეთ ბიჭები არიან. რას გვეტყვით? რაზე? აუ, მაგრა გავოჯაზეთ. ძალიან მაგარი, ვის? ესეთი კომპლიმენტი ჯერ არ გამიგია. ერთი შუშანია გაკლდათ იქ. აა გადაუგდე ერთი, აი. ინტერვიუს, ანუ თვითონ გავესაუბრები ისეთ პიროვნებას, რომელიც აღფრთოვანებულია ჩვენი ხუთვარსკვლავიანი სასტუმროთი. გისმენთ. ეს არის რაღაც სასწაული, ანუ რო შემოვედი, ეგრევე თვალებში დამიბინავდა, რომ ანუ მეთქი, ვაუ. ფეილი. პირველ სართულზე შევედი და ეს იყო რაღაც სასწაული, ანუ რო შემოვედი, აი თვალებში დამიბინავდა სიხარულის ხარ, რომ სამოთხე დედამიწაზე. მომეჭრები შეიძლება? აი, ეხა ანუ ისეთი სუნი. რაღაც ის ხდება. მე შეიძლება უკაცრავად ერთი წუთით კორესპონდენტი ჩაერთვება. რაში ადარებდით ტუალეტის სუნს? არც ის. თქვენ ზად იგი. თქვენ მისდიორი. ძალიან cool roses. მე ყველა სუნამოს ერთად. კაილი ჯენერის ახალ სუნამოს, რომელიც ძალიან მიხვდება დამწვრობა. ხადავს. მართლა. ძალიან მიხვდება და მაფასებთ, აი ჭორფლებიც. მეგობრებო, ეხლა გადავალთ თავად იუთუბერზე. რას გვეტყვის იუთუბერი ჩვენს პირად ოთახზე? ჩემი ოთახი bare minimum. It's so disgusting, bro. There's a lot of bad bare minimum. მეგობრებო, როდესაც ამ ოთახში შეხვედით. რომელ ოთახში? ჩვენს ოთახში. ვაიმე ყარს. სიმწრის სიცილია. მოიცადე. აქედან დავიწყოთ. წამოდით. პირველ რიგში გამოკითხათ ბელუქსის ძროხას. რას იტყოდით ამ ხუთვარსკვლავიან სასტუმროზე? ესე იგი, არ მომეწონა, აქ ველური მიხა კი არისო და რომ მიკბინოს რა უნდა ვქნა. გველები ერთმანეთს არ კბენენ დათო. ხედეთ რა. ველური მიხაკს მიაწოდეთ კამერა. მოახედეთ. გველები ერთმანეთს არ კბენენ. და თუ რაღაც კითხე. რა მკითხე? რას იტყოდით ხუთვარსკვლავიან სასტუმროზე? აუ, რა ვიცი, აი ეს ხურელები ძალიან უხდება და მე მგონი ხუთნახევარია. არ ესმის რა ვქნა ძმა. აგე იქ არის თურმე, კაროჩე რა. ოთახში რჩებით? არ მინდა. კარგით, გადავიდეთ შემდეგ, რა ქვია მას, ბელუქსის ძროხის ძმაკაცზე. არა, ველური მიხაკი. ველური მიხაკი, უკაცრავად. გისმენთ. გისმენთ ქალბატონო. მე გისმენთ. დაუძახო. აა ნუ იხვინებით, თქვით, პასუხი. ეს იქნება ხვიხვილა. ო, ხვიხვილა მართალია. ნუ ყბილი ხართ, მითხარით პასუხი. ხვიხვილასთან ერთად ყველაფერი მომწონს მე. ანუ ველური მიხაკი და ხვიხვილა ძალიან კარგი მეგობრები არიან. გაოცებული ვარ. და ბელუქსის ძროხა. ბელუქსის ძროხა ბელუქსია. შემოხედით, ვუსმენთ შემდეგ მონაწილეს. გამარჯობათ. გაუჟღელი. ბოდიში, ბოდიში. მოკლედ ერთ რაღაცას ვიტყვი რა, რომ ის ოთახი არის ძალიან პატარა და არ მომწონს. ვინ არის პატარა? ის ოთახი ძალიან გადავდით მშობლებზე. ინტერვიუს ვიღებთ, ერთი წუთით გადავიღებთ და მერე ესროლეთ. მოდი, რას ვტყოდით ჩვენს ხუთ ვარსკვლავიან სასპინელზე? კამაც რა. თქვენ. მე რა უნდა უთხრა ამ ბავშვებს, სათქმელსაც არ მიტოვებთ ხო ბავშვებო? შეუფასებელია, მაგრამ სხვა გზა არ არის, უნდა დავყაბულდეთ, მთავარია ვისიამოვნოთ, სხვა გზა არ არის. მე დავიჭერ, მე სიამოვნებდეთ. აი მე რა ვიცი, მშვენიერია, მთავარია არ ცხელოდეს და კოღოებმა არ დაკვინონ, ყველაფერი რიგზეა. მადლობთ თქვენ. ხუთვარსკვლავიან სასტუმროს როგორც შეეფერება, მე მგონი აკმაყოფილებს მოთხოვნებს. კი ბატონო. მადლობა სრულყოფილი პასუხისთვის. გადავედით თავიდან იგივე ნაკადზე. მთავარია ერთად ვიყვეთ ბავშვებო. ერთმანეთს გვსიამოვნებდეს და ერთმანეთს პატივს ვცემდეთ. ყველაფერი კარგად იქნება. კარგად ზარდებოდეთ. მადლობთ. გადავედით, მადლობთ. გადავედით მეორე ნაკადზე. გისმენთ, რას იტყოდით ჩვენს ხუთვარსკვლავიან სასტუმროზე? ძალიან მომწონს. მთავარია რომ ერთად ვართ ბავშვებო. გავატაროთ ერთი მშვენიერი საღამო რაჭაში. თქვენ რას იტყოდით? მე ძალიან იმედგაცრუებული ვარ. პირველი გულწრფელი პასუხი მივიღეთ დღეს. გაიხარეთ. თქვენც გისმენთ. რა გითხრათ ეხლა, და მთლად დიდი კმაყოფილება არა მაქვს, მაგრამ მადლობა უფალს, რომ რაღაცა დავეტევით, რაღაცას გავატარებთ, იმედია კარგ დროს და აი ამ კარგი დროის გატარებით ალბათ გადავფარავთ ამ იმედგაცრუებას. მადლობ. მადლობთ მეგობრებო, ეს იყო ჩვენი წარმოდგენები. ყველასგან მივიღეთ ფეიქ პასუხი, მხოლოდ ერთი გულწრფელი პასუხი მივიღეთ და ვეთანხმები ამ გულწრფელ პასუხს. მადლობა მეგობრებო ყურადღებისთვის. ველური მიხაკი, ხუხულა. უი, აქეთ არ მესამე ნაკადზე გადავედით. უკაცრავად ინტერვიუ გვაქვს. რას იტყოდით ჩვენს ხუთვარსკვლავიან სასტუმროზე? ძალიან მომწონს ეზო, ბუნება და სასტუმროსაც, ნუ ნორმალურია, არა უშავს. თქვენ? მეც მასე ვფიქრობ. თქვენ? იგივე. მეგობრებო, ეს არ მომეწონა, დიდი პასუხები არ იყო. გადავედით შემდეგ ბავშვებზე. ნუ გვიდგახართ მეგობრებო. მადონა კოიძე დამიძახეს. აი იქ განხედე. ბოდიში მოიხადე. ბოდიში მოიხადე. ეხლა ჩვენ ვისწრებთ მაკიაჟს. მარი წევს. არ გისვე. მამაზმანები, მამაზმანები. მაგარი. მაგარი. რეს აკეთებ მარი? დაგინახე. დაგინახე. ოუ. ხო, რა, რა, აბა ნიას რაღაცაა გავიგე, იქ რაღაცა აქვს. გოგო, არა, ეს ის არის, რა ქვია? უი, ეს დასაბუმი. კომპოტია ალუბლის. სათამაშოა. არ ცოტა. ეს! ალუბლის? ეს ემილია ტივიმ გამოუშვა ახალი. ბოდიშ რა, სარეჯიშულმა გამოუშვა მსხლის ლიმონათი. აა! არ იცოდი? უი, არა. გოგო, აი გავითარი, ჩვენ ვინ გამოგვატანდა სარეჯიშულს? როგორ ვაიმე რას გავარ? ხო, ძალიან გავწიფდი. რა ბიჭები, რა ბიჭები. ჩხიკვაძე რას აკეთებ? კიდე რამდენი აი, აი. რა უნდა მე? რა? აუ რამდენია? ხო გამოჩენ სახლში. ის რა? დროს არ დაგვიწყეოდეს ერთმანეთს და სულ ეს სიყვარული ხო გაიკეთე. ახლა დაგავიწყდეთ. გაიწიე. აი, მაგ რო როგორ თქვენ არ სულ ვიღაცა. თ. ბავშვები იცმევენ. და ცოტა ხანში უნდა გავიდეთ ცენტრში. ნახე, ცეკვავენ და ჩვენ ჩავიდეთ. რა შემი? არ რატო გაქვს გადაწეული? ამოდი, ამოდი. აუ, რამდენი რაღაცა დაფრინა. Seni istiyorum yanımda her gün olurum beni mahvedin. ეს ნექით ცეკვავენ მეგობრებო. მე ცოტა ძალიან დავიღალე, ამიტომ აქ ვარ. აუ, იქ გავახსენე. ეს არის წამო რა. გავადი ვაქენა. ცეკვა რა უნდა? ნახე. მე და გენგი. მეც არ როგორ უნდა? აი რას მასწავლი ეხა შენ? ვისთან არის თამაში? გაიტანს. ერთს. პსჟ. 2-1 იქნება. ჩემი აზრით 2-1 იქნება და პსჟ მოიგებს. და ერთი გოლი იქნება კვარაცხელიასი. იმედია. ჩემი დიდი ხნის ფიქრის შემდეგ. ეხლა მაგარია, მაგარი იდეა მომაწოდეთ, თქვენც. ჩემი აზრით ეს თამაში მორჩება 2-1 ძალიან მძიმე ბრძოლაში და PSG ინტერს ბოლო წამებზე გაანადგურებს. კვარა დღეს ასიც გააკეთებს მინიმუმ რა. მომწონს. PSG გაანადგურებს კი არა, უზავს. კაროჩე 1-0 დამთავრდება, კვარა ვერ გაიტანს, მაგრამ აი ახლოს იქნება, შტანგას გარტყავს უეჭველი რა. მაგრამ ახლოს იქნება რა, ამიტომაც 1-0 რა, ვიგებთ PSG რა. ჩემი აზრით დამთავრდება 1-0 დამთავრდება რა და წავაგებთ, ძალიან ცუდად წავაგებთ. ჩემი ჟუსტი. 17 დღეს ჩაიცვი? აი. ვაუ! მაღლა, მაღლა. მეგობრებო, ჯოგი გოგოების ოთახი დაიტბორა. რა დებილი ხარ ბიჭო? აუ მაგარი. აუ, ამ მაგარი ფერი კეთი მომიხსენი რა. აი ის ფეხი, ის ფეხი. ნახე რა მაგარი ვითრია დო. გამავალ ეს კამერის ჩატანა. იმიტომ რომ მე მოვითხოვე ფოტოები გადავიღოთ, თქო. ეხლა ჩავდივართ. 3 2 1. 2 2 1 2. მარცხნივ მივდივართ, მე თითით მარჯვნივ მივდივართ. 1 2 2. მე მე აღარ იცის. ბიჭო, რო გაიხედე, მერე მაგა მოგინდა ტუალეტში რა. მაგაში ვერ ვაკეთებ. 2 2 1 2. გვერდზე. I got no panties on. I got no panties on. On the. ეს 20 ჯერ ვიბან იმისთვის. მრჩება ხოლმე, მერე შავად და მღივე. თვალების ქვემოთ კი არა, თვალებზე მრჩება ხოლმე წამწამებზე იმენა. ეხლა გოგოები ვთამაშობთ კარტს. დურაკას. დურაკას. მე ბიჭიას პროსტო. ლამაზი პიჟამებით. ანუ გოგო ელოდა მთელი დღე ამ მომენტს, რომ პიჟამა ჩაეცვა. ახლა თუ ჩავწვერ. ახლა თუ ჩავწვერ. მეგობრებო, ბოდიში. ეხლა არის, ნუ 4 საათი ხდება უკვე და ჩვენც მოვწესრიგდით და ჩავაქრეთ შუქი, რომ დავიძინოთ. დადე თავი. აი, ვიდივარ. ბიჭებმა რომელ დაიქნე მე. მივალაგეთ. ჩავალაგეთ ჩვენი ნივთები. და ცოტა ხანში უნდა გავიდეთ. დავლიოთ. მეგობრებო, ეხლა ჩავიცვლით. მთელით კაი ხედია. მექნა. ესე იგი მე ჩავიცვლი შავზე და შავი შარვალი. და იგივე ფეხსაცმელი, იმიტომ რომ თეთრზე და როჟი შარვალი. გაუმარჯოს, გაუმარჯოს. გაუმარჯოს, თქვენ რა გაცვლით? აქ შავ და განიხილავენ ვინ რომელ საათზე დაიძინა. ეს ზაგარს იღებს ჩრდილში. არ მეძინა მე რო იცოდე. გავიღვიძე 6-ის ნახევარზე. მომანიბე თავი. რატო? აბა ქენი დავალოა. ჩვენ ძალიან ახლოს ვიყავ. და მეც ომარ ბაზი. ომარ ბაზი ომარი რომ არის? ხო, ანუ ერთად გავიზარდეთ. ხო, უბრალოდ მუსიკას გეტყვით რა. გისმენთ? მაგალითად ახლა ვცეკვავდი. ისე რა, ეხლა კონცერტზე უნდა ვიყო წესით ვცეკვავდე, მაგრამ აი აჭარულს ვიცეკვავდი ეხლა. აუ აჭარული ხარ. ბიჭო კიდე ხო. უნდა გავიგონოთ არ უყურებენ. მთავარია იყოს კეთილი და საინტერესო. ვაიმე ბუზი არ მოკლა. ვაიმე ბუზი. მეგობრებო, კეთილი და საინტერესო იყოს და ბუზი არ მოკლა. ეხლა ჩვენ ავდივართ მაღლა. ვაიმე, რა კაი. ეხლა გეგმავენ ბანგეტს. გურამი შენ რითი მოდიხარ? ვაიმე დავჩართე? კი. მეგობრებო, ჩვენ მოვწესრიგდით. მე უნდა დავუძო მესამე სამი კაცი ეხლა მივდივართ, მე სად მივდივართ? ცალკე ავტობუსი უნდა წავხოს არა მარშრუტკა ვიქირავეთ ცალკე, რომ აგვიყვანოს და ოფიციალური აღარ მოგვიწიოს, იმიტომ რომ გუშინ დავიხოცეთ. მე თქვა აქ დავждდებიო მეო. ეხლა მივდივართ. მშობლებთან არ ეჭირება? არა. გადაყავი, თავი არ მოგაძროს რამე. მესმის. არა, მართლა უბრალოდ აი შენით რო იჯიდე უკეთესი იქნება. ხო და ეხლა სად მივდივართ? შევხედე ორი წამი. პარაგონზე. თუ არა, არ მივდივართ. ანუ მრავალ ძალში. მრავალ ძალში. სულ ჩემი არა. მართლა? მრავალ ძალში მივდივართ მეგობრებო. არავინ არ იცის, არავინ არაა ნამყოფი, მე ვარ მარტო ნამყოფი და გეშაშვილი. ხო და აი ესე დებილები არიან. რა მინდოდა რაჭაში ამ გურულქას. მაშინ მე იმერელს. მეც გურული ვარ. მე ქართლად რა ვიცი, ამ მოვაგე რატო არა? ნახავ. მეც იმერელი ვარ მეგობრებო და ისე გებრიელა წამიღებდა მდინარე. მართლა. მეგობრებო, მთელი კლასი ცუდად ვართ. მე დაჩის ადგილი წავერთვი, იმიტომ რომ ანუ მოვედით. უბრალოდ ძალიან განადგურებულები. განადგურებულები. ეხლა მომის ეხლა ჩვენ სად ვართ ეკა? ჩვენ ვართ პარაგონში. მოვედით, უნდა შევიდეთ ეკლესიაში და ვნახოთ. ანუ ძალიან ლამაზია. დიახ. ეხლა შევდივართ. ეხლა მივდივართ ქვემოთ წყალი. წყალი. ეხლა ჩვენ უნდა წავიდეთ სიყვარულის ჩანჩქერზე. აი აქ უნდა შეხვიდე და სიყვარული გეწვევაო და შევიდეთ. აი ერთი შევიდა უკვე. ფეხი აღარ სცივა? შედიხარ? ფეხი აღარ სცივა? ტელეფონი მე დილიკა თავი აი მეორე ფეხზე. გიორგი, გიო, მანდ იყავი? მანდ იყავი? მანდ იყავ. არა, ცოტა ეხლა მეგობრებო, სისველები ედუარდი, მე ვდგავარ. და მე ზურგში ვიყენები ვარ და გაცვიდები. მე ფაჯარაღებში მეტი და ვიყინებოდი. ჩვენ დავბრუნდით, გაწუწულები გავშრით, შრებით უფრო სწორად და იმედს გავულებინებთ ეხლა. მიდი წვიმა გააკეთე. ეხლა ვსხედვართ სუფრასთან. იმიტომ რომ იქ ვერ აყიდი, ვერ ვჭამეთ და ანუ შეიძლება საარსებოდ. მეგობრებო, ეხლა ჩვენ უნდა წავიდეთ მაღაზიაში, იმიტომ რომ მოვიწყიდეთ სახლში და ერთ საათში უნდა წავიდეთ თბილისში. აუ, როდის ეხლა მიხა. გარს გაფრთხილე? აი უნდა გაფრთხილე ხო არა ბიჭო. გამოვიწოდა რომ ვლოგს ვიღებდი და არ გადამიღია როგორც ჩავსხედით და წამოვედით. დაახლოებით უკვე საათს ნახევარია გზაში ვართ და 1:20 ჯერ დავიძინე და გამოღვიძა. ეხლა უნდა ითამაშ დამორმა. უცხო ენას თამაშობთ. ვინ უფრო დიდ კევს გაბერავს და ეს კევს აბარებს რომ ვერ ბერავს. ვინ უფრო მაგრად მოჩიჩავს თეკოს ძმას. რა? ვაიმე ძღვინი რას მიგავს? ვენერამ არც რაფაელოს ამან გიკანცელდა ხანი თუ ამიჯავს მოწონილა შენ გაჩუქებ არაფერს არ დამაბუჭებ პერები დეხუტები ბარსა დავუგდე ბურთები დამშვიდები დალაგდები ჩამოხვალ. დედაო ჩემო, მინდა ეს სიმღერა გიმღერო. გვაჩვენე, დედა მიდი. აი. აბა შენ თუ იზამ. ოპა. ხო ჩვენ წამოგვიყვანეს, მაგრამ ჩვენზე მეტად ერთობიან. აუ არა. ყურები მე შუქი ჩაგვიქრეს. მიდი მიყვარ გებიცოდით. რა ჩემი ბრალია სკოლაში რომ მე არ მისწავლია გავიზარდი შემომესმახნები. მეგობრებო, ზუსტად ახლა ჩავდივართ. დავასრულეთ დავასრულეთ ექსკურსია და აი ძალიან დაღლილები ვარ და მოკლედ. და ძალიან დავწვევი. ხო, ანუ სახლზე ვარ რაღაცა, ხო, ეს მხარზე არის. მაგრამ ძალიან კაი იყო მეგობრებო.